გამარჯობა, საუბარი პატა ხაჩიძესთან და ის დღეს ჩვენი სტუმარია, ძალიან მიხარია, რომ ჩვენ კიდე რამდენიმე თვის წინ დავგეგმეთ მისი აქ სტუმრობა, მისივე ახალი სიმღერებით და საერთოდ თვითონ პატას სტილი მე პირადად მომწონს, იმიტომ რომ რაღაც ორიგინალურს აკეთებ პატა. მართლა გეუბნები გულახდილად, თუნდაც ის სიმღერა, რომელიც ცოცხლად უნდა იმღერო, როცა ეს სიმღერა შემოვიდა ეთერში, ჩავრთე, ისე რაღაცნაირად მიუხედავად ჩემი უკვე არც ისეთი ბავშვური ასაკისა, მხრები ამითამაშა. გაიხარე, ბეგი დიდი მადლობა. ესე იგი, შენ შეგიძლია რომ შენი სიტყვა თქვა ქართულ ესტრადაზე, ხო? შევეცდები, შევეცდები ესე. არის, ბავშვებთ, იგივე ქუჩის ბიჭების თემა, როცა თქვენ ჯგუფურად მუშაობთ და არის სოლო კარიერები, რომელსაც მე ხა ვაკვირდები ყველას თქვენ წევრებს გაქვთ თქვენი კარიერა. ნაწილობრივ. ზოგს უფრო აქტიური, ზოგს პასიური, მაგრამ გაქვთ სიმღერებიც. ყოფილა თუ არა შემთხვევა რომ დავუშვათ ამ თქვენმა სოლო გასვლამ, ესე ვთქვათ, ხელი შეუშალა ჯგუფს, ამ პირიქით ჯგუფთან ერთად ინათლებით და გიჭირთ სოლო კარიერის გაგრძელება. აი ამ საკითხთან როგორ არის? აი მე ვფიქრობ რომ პირიქით ჯგუფს ჩვენი ცალკე სიმღერა, მე ვფიქრობ რომ ეხმარება იმ ეტაპიდან ეტაპამდე, ჩვენ როცა ვთქვათ ერთად არა ვართ ბიჭები, ხო? ეხა გადის პერიოდი 6 თვე, 4 თვე, ვთქვათ გურამიკო არ ყავს გვერდით და ჩვენ გვიწევს ცალკე ვთქვათ სიმღერა, ხო? იგივე ზურას, იგივე მე ვთქვათ ამათოიმ კლუბში ქონია გამოსვლები და პერიოდულად გვიმუშავია, ხო? და მე ვფიქრობ რომ პირიქით და რადიოს რაც შეეხება, პირიქით კარგად აისახება ჩვენზე ჯგუფზეც, ანუ აქტიურობა. პატა, რატო გეკითხები იცი? პოპულარიზაცია, იგივე ზურას სიმღერა, რომელიც ძალიან გახიტდა თქვენს რადიოში, იგივე ჩვენ გვეხმარება, ესე რომ ვთქვათ. ჯგუფის მოხმარება არის მაგალითად ჩემთვის. უცნაური რამ არის, ძირითადად თუ გადავხედოთ ისტორიას, თუნდაც მსოფლიო და თუნდაც საქართველოს, ჯგუფები იშლებიან და შემდეგ სოლო მომღერლები ძალიან პოპულარულები ხდებიან. თქვენ შემთხვევაში ჯგუფი არ დაშლილა, აქტიურ ფაზაშია შესული, შეიძლება ესე თქვა და თან თქვენ აქტიურად მუშაობთ ყველა ფლანგზე. ანუ გამოდის რომ არავნებს ეს ყველაფერი ჯგუფს. არანაირად. პირიქით ჩვენ ერთი მეორეს, ესე რომ ვთქვათ, ვეხმარებით ამ ჩვენი სიმღერებით და ანუ ჯგუფისთვის მე ვფიქრობ რომ კარგია თუნდაც ის ჩემი ახალი ჩანაწერი, რომელიც იგივე დღეს გადის ეთერში და რომელიც გუშინ იყო და რა ვიცი, მე ირაკლის საცველოდები უნდა გაკეთება ახალი სიმღერის და აუცილებლად მოგიტან და დადებს თქვენს ეთერში. მაგრამ მაინც ანუ ეს სოლო შესრულება რა თქმა უნდა ძალიან კარგია, მაგრამ ჯგუფის თემა უფრო საინტერესოა ჩემთვის და მრავალფეროვანი.